მოგესალმებით. დედაქალაქის დროი 17 საათია. პირველი სამედიცინო რადიოს ეთერშია საავტორო გადაცემა ბიორეგულაციური მედიცინა. მის მისი წამყვანი ნათლა ბასშვილი გახლავართ. დღეს ჩვენთან სტუმრად არის ექიმი ჰომეოპათი და ექიმი, რომელიც მუშაობს ბიორეგულაციური მედიცინის ხაზით, ქალბატონი ეკა ზირეკიძე. ვიმასაუბრებთ ბიორეგულაციური მედიცინის მიმართულებაზე, ერთ-ერთ მიმართულებაზე და ბირთვზე. Რა პრეპარატები როგორ და რა წარმატებით გამოიყენება კუჭნაწლავის ტრაქტის პათოლოგიების დროს? გამარჯობათ, მადლობთ მოწვევისათვის. დღევანდელი ჩვენი საუბარი შემოიფარგლება საჭმლის მომნელებელი სისტემის დაავადებების მიმოხილვით ბიოლოგიური მედიცინის თვალთახედვით. ეს მედიცინა პოპულარული გახდა ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და ძალიან ბევრი პაციენტი მოგმართავს სხვადასხვა პრობლემებით და მათ შორის გასტროენტეროლოგიური პრობლემების დროსაც, რადგან საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობის პაციენტი ავადდება ამ დაავადებით, მოიხსენებათ ქართველთა ბუნება და ჩვენი გურმანული ხასიათი და ამის გამო ცხოვრების წესიდან გამომდინარე და თან კიდევ აკრძალვებიც არ გვიყვარს ძალიან ხშირად არ ეხომა ვლინდება ეს ყველაფერი. ნებისმიერ ასაკში შეიძლება გამოვლინდეს. სამწუხაროდ ბავშვებშიც არის ხოლმე, ასევე მოზარდებშიც, სრულ ადამიანებშიც და მოხუცებშიც. ქალბატონო ეკა, თუ დაუშვებთ იმას, რომ ეს ბიორეგულაციური მედიცინის პრეპარატები, ეს არის ბუნებრივი წარმოშობის პრეპარატები, რომლების არსენალში მოიაზრება ისეთი ორგანიზმისათვის სრულად უვნებელი მცენარეული, ბიოლოგიური, მინერალური, ცხოველური წარმოშობის პრეპარატები, იგივე პრეპარატები, რომლებსაც ხმარობს კლასიკური მედიცინა, არა, ოღონდ მცირე დოზებში. და სწორედ ეს არის ამ მედიცინის საუკეთესო ვარიანტი, რადგან მას შეუძლია მკურნალობა ჩაატაროს ხანგრძლივად ყოველგვარი გვერდითი ეფექტების გარეშე. ეხლა რო ავიღოთ, თქვენ ძალიან კარგად თქვით ის საკითხი, რომ ძალიან ხშირია მართლაც დაავადებები გასტროენტეროლოგიური და საერთოდ მსოფლიოში იმატა გარკვეული კვების ვარიანტების უარესებამ, სტრესებმა, დაბინძურებამ, უამრავი ტოქსინების მიღებამ. მაგრამ ჩვენ შევიხოთ ყველაზე მეტად გავრცელებულ დაავადებებიდან კუჭის თვალსაზრისით, გასტრიტი. ამ გასტრიტში რა საკვირველია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა ვლაპარაკობთ გასტრიტის ზედაპირული და დროებითი პათოლოგიით. ეს შეიძლება კლასიკურ მედიცინაშიც აღდგეს, მაგრამ განსაკუთრებით ეს არის, როდესაც მჟავიანობა დაქვეითებულია, ლორწოვანის ატროფია გასტრიტების დროს, განსაკუთრებით გასტროეზოფაგალური რეფლუქსები და ასე შემდეგ. აი, თქვენი მედიცინის თვალსაზრისით, მე რაც შემხვდა ლიტერატურაში, ძალიან მაღალი შეფასება აქვს მიცემული, არის გარკვეული ბაზა კვლევითი ჩატარებული, თეორიული ბაზა არის დამტკიცებული და კვლევითი ბაზა ძალიან დიდი გაკეთებული სხვადასხვა კლინიკებში ევროპის. მაგრამ თქვენ როგორც ამ დარგში მომუშავე სპეციალისტმა მიპასუხეთ, აი რომელი რო მოდის თუ არა ეს ჯგუფი იმის მერე, რაც გახანგრძლივად უტარდება მკურნალობა და შეიძლება გაუმჯობესება არ იყვნეს, და თქვენთან რამდენი ხანი ჭირდება იმისათვის, რომ გაცილებით უკეთესად იყოს და რამდენი ხნით არის რემესია ეს, ანუ გაუმჯობესება მდგომარეობის გაუმჯობესება. მოგეხსენებთ, თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. მწვავე გასტრიტები მშვენივრად იმართება ოფიციალური მედიცინითაც, ძალიან კარგი შედეგებით, რა თქმა უნდა, გეთანხმებით ამაშიც. მაგრამ არის მთელი რიგი ორგანიზმები, ადამიანის ორგანიზმებს გულისხმობ, ძალიან ინდივიდუალურია ყველას დამოკიდებულება ამ ოფიციალური ალოპათიური მედიცინის მიმართ. ძალიან ხშირად არის ხოლმე იმ მედიკამენტების ალობა და რაც იწვევს გვერდით არასასურველ მოვლენების განვითარებას. ესეთი გვერდითი არასასურველი მოვლენების განვითარება არ ახასიათებს ბიოლოგიურ მედიცინას, რადგან თქვენ როგორც აღნიშნეთ, აქ არის მცირე დოზების პრინციპი და ძალიან მცირე დოზებით არის გამოყენებული ის ნივთიერებები, რომლებიც ახერხებს ამა თუ იმ დაავადების რეგულაციას. ქალბატონო ეკა, აი თუ ატროფიულ გასტრიტში მაგალითად აუტოიმუნურ გენეს მოიხსენიებთ, თქვენ პრეპარატებს ხელეწიფებათ მაგალითად აუტოიმუნური პროცესების საწინააღმდეგო მოქმედება
შედის ისეთი ნივთიერებები მე არ შევაწყენებ იმ smells ტერმინოლოგიით თავს, მაგრამ არის პრეპარატები, რომლებიც ამ ანთებას წინ უდგანან. არ თხმარობთ თქვენ იმ პრეპარატებს, რომელიც თქვენთან როგორც ანთების საწინააღმდეგო გქ თუ კომპლექსურია ეს პრეპარატები და შედის ერთ კომპლექსში. Საერთოდ მკურნალობის დაწყების წინ აუცილებლად მიმოვიხილავთ რა გენეზისა ესა თუ ის პათოლოგიური მდგომარეობა და აუტოიმუნური დაავადებების დროს ხშირად არის ხოლმე ატროფიული გასტრიტი აუტოიმუნური დაავადებები ძალიან კარგად მართავს ეს პრეპარატები საერთოდ აუტოიმუნურ მდგომარეობებს და ფაქტიურად ახლა როდესაც ვიწყებთ მკურნალობას ვითვალისწინებთ აბსოლუტურად მის ცხოვრების წესსაც გენეტიკასაც და შესაბამისო კომპლექსურად რა თქმა უნდა კომპლექსურად ეძლევა ეს მედიკამენტები ხდება აუტოიმუნური პროცესების რეგულაცია და არავითარ შემთხვევაში დათრგუნვა ან ჩანაცვლება ან სუპრესია ან გაძლიერება უბრალოდ რეგულაცია რომელსაც ორგანიზმი თავისი იმუნური ძალების და თავისი მექანიზმების გამოყენებით ახერხებს ძალიან კარგად უბრალოდ ეს ბიოლოგიური მედიცინა მედიცინის პრეპარატები ეძლევენ იმპულსებს ეს საწყის მდგომარეობიდან აძლევენ რომ წარიმართოს სწორად დაავადების დაძლევის პირობები. აი, გაბატონ, აი გასტრალგიური რეფლუქსები რო არის, აი გულზმარვა, ბოყინიცი და აი ძალიან იმატა რეფლუქსებმა. ეზოფაგიტებმა, რეფლუქსებმა, ეზოფაგიტებმა იმატა. აი ამ შემთხვევაში თქვენი პრეპარატები დამხმარე საშუალებათაც შეიძლება გამოიყენოს ალოპათიურ პრეპარატებთან ერთად? რა სიტყოდით ამასთან დაკავშირებით? ესეც ძალიან ინდივიდუალურად ირჩევა ხოლმე. არის ეს პრეპარატები, ბიოლოგიური მედიცინის პრეპარატები, რომლებიც დამხმარე საშუალებებათაც გამოვიყენებთ ხოლმე და მაშინ უფრო სწრაფათაც და ეფექტურათაც მიდის მკურნალობა, მაგრამ არის ზოგი რიგი დაავადებები, რომ აუცილებლად ძალიან ხანგრძლივი პერიოდით გვჭირდება ამ პრეპარატების გამოყენება და ამიტომ ალოპათიურ მედიცინას უკვე აღარ ვიყენებთ ხოლმე, რადგან კლასიკურს აღარ ვიყენებთ. ამიტომ ჩემით ამ პრეპარატებს შემოვიფარგლებით ხოლმე და აი რაც შეეხება თვითონ თქვენ შეკითხვას რო რეფლუქს ეზოფაგიტების დროს როდესაც არის ესეთი მდგომარეობები აქ ჟავატუტოვანი დისბალანსის ფონზე მიდის ხოლმე აქ დიახ და თქვენ მედიცინას საერთოდ ჩვენი მედიცინა წამყვანი ამას ყოველთვის ითვალისწინებს საერთოდ ორგანიზმის გამჟავიანების და გატუტიანების დონე როგორ მდგომარეობაშია ამას აუცილებლად გადავამოწმებთ ხოლმე და შემდეგ შესაბამისად ნიშნავთ მკურნალობას გაქვს თქვენ არსენალში პრეპარატები, რომლებსაც შეუძლიათ დათრგუნო, მაგალითად მჟავიანობა. თქვენ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევთ სწორედ ნაწლავებში გამჟავიანებას 12 გოჯა, ან უნდა იყოს და უნდა ტუტოვანი რეაქციის შექმნას 12 გოჯაში. თქვენ რაღაც პრეპარატები არის, რომლებიც გამოიყენება ამ თვალსაზრისით, არა? კი, არის და არა ერთი. საერთოდ ბიოლოგიური მედიცინის თვალსაზრისით, როდესაც გამჟავიანებისკენ მიდის ორგანიზმის მდგომარეობა, მაშინ არათუ მარტო გასტრიტები, ზოგადად ორგანიზმის პათოლოგიები იწყება ასეთ დროს, იმიტომ რომ ჟავე გარემო, ნუ უკვე არაექიმისთვისაც ცნობილია, რომ ჟავე გარემო იწვევს დაავადების განვითარებას და ისეთი დაავადების განვითარებას ხელშეწყობას ყოველ შემთხვევაში. ამიტომ, როდესაც გვინდა სწორად წარმართოთ მკურნალობა, აუცილებლად ამოწმებთ აი ამ ჟავატუტის ან პეაშის მდგომარეობას და ბიოლოგიურ მედიცინაში არსებობს შესაძლებლობა პრეპარატები, რომლებსაც შეუძლიათ ეს გააკეთოს. არეგულირებს ძალიან კარგად. გაბატონეკა, საქართველოში განსაკუთრებით, ნუ თითქმის მთელ ტერიტორიაზე, მაგრამ განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში ძალიან მაღალია ისეთი პათოლოგიები, რომლებიც ნაწლავებთან არის შეჭიდებული. ხშირია დიარეები, ეს დიარეები დისბაქტერიოზთან, მიკოზებთან შეჭიდებული და ასე შემდეგ, მაგრამ დისბიოზი ნაწლავების, რომლებიც ასეთი შემაწუხებელია და დღეისათვის ძალიან პრობლემურია რა ეს ნაწლავების პათოლოგიის თვალსაზრისით. ჩვენთან, ნუ ჩვენი საშუალებით რას ხდება ალოპათიურ პრეპარატებში, ანუ კლასიკური პრეპარატებს, პრებიოტიკები, პრობიოტიკები, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ ისეთი, რომელიც აი ამ ჩანაცვლებას ან და ხელს უწყობს ან და აი ამ ანთებით პროცესებს, აქ ნაწლავის კედლის ანთებითი პროცესები ვითარდება. გაქვთ თქვენ ხელგეწიფება თუ არა, რომ აი ეს ანთებითი პროცესები შედარებით შეამცირდოთ და
იყოს ესეთი პრეპარატები, რომლებიც ჩაანაცვლებენ პრებიოტიკებს და პრობიოტიკებს. პრებიოტიკებს და პრობიოტიკებს. სიმბიოტიკური მოქმედებით. ჩაანაცვლებითი თერაპიის საშუალება არსებობს ბიოლოგიურ მედიცინაში, არსებობს ესე იგი სპეციალური ლიზატები, რომელიც სპეციალური ტექნოლოგიით არის დამზადებული. ესეც ბიოლოგიური რეგულაციები მედიცინაში, მარეგულირებელი მედიცინის ელემენტებია და ძალიან ისეთი მყარი შედეგები დადგა ამ პრეპარატების გამოყენების შემდეგ. თვითონ პაციენტებიც უკვე ძალიან გაწამებულები რო იყვნენ და დიდი ხნის განმავლობაში რომ კურნალობდნენ ამ თავიანთ დისბიოს და ძალიან იყო რემისიები თავისი გამწვავებებით, აქ უკვე მივიღეს ალიმენტარული მაშინვე იძლევა გამრთულებას. მაშინვე იძლევა ასევე მედიკამენტებით გამოწეული დისბიოზებით საკმაოდ რთული სამართალია და ანტიბიოტიკების მიღების შემდეგ ძალიან ბევრი პაციენტი იტანჯება ხოლმე. მაგრამ მართალია ცოტა ხანგრძლივად უნდა მედიცინით მკურნალობა ხანგრძლივად უნდა, დაახლოებით შეიძლება 6 თვეც კი გაგრძელდეს, შეიძლება ხანდახან მთელი წლის მანძილზე რაღაცა პერიოდებით და შესვენებებით, მაგრამ შედეგი მართლაც ძალიან კარგია. აი, განსაკუთრებით მაინტერესებს ქალბატონო ეკა, რამდენჯერ შევხები ვარ მე არა როგორც ექიმი, იმიტომ რომ მე ამ პროფილში არ ვმუშაობ, მაგრამ აი ანტიბიოტიკ თერაპიის, ქიმიოთერაპიის შემდგომ გართულებებს, რომლებიც საკმაოდ ცუდად, განსაკუთრებით ონკოლოგიურ პაციენტებში, ქიმიური პრეპარატების შემდგომ, აი ჩვენ მე არ გთხოვთ პრეპარატს, მაგრამ გაქვთ თუ არა რომ აი პრეპარატი დაინიშნება და შედარებით გაუმჯობესება მოხდება აი გვერდითი დისპეფსიური მოვლენების, გულის რევის, ღებინების და უშუალოდ ნაწლავური დისბაქტერიოზის, საშინელი ანთებითი პროცესი იწყება ლორწოვანებში და შემდეგ. გაქვთ თქვენ თუ არა საშუალება იმისი, რომ შედარებით უფრო ადვილად და შეიძლება უფრო იაფათაც ეკონომიურობის თვალსაზრისით ჩატარდეს მკურნალობა? აი ამ გართულებების ქიმიოთერაპიის შემდეგ მაშინვე არ არის რეკომენდებული ჩავატაროთ ასეთი პრეპარატების მიღება. იმიტომ რომ ქიმიოთერაპია აუცილებლად ტარდება გარკვეული მიზნით. ამიტომ იქ ახლა მისი დეტოქსიკაცია და დრენირება. არა, მაგას არ ვამბობ. ჩვენ ვაპარაკობთ არი თუ არა პრეპარატი, რომელსაც შეუძლია ამ ყველაფერს ვიწყებთ სადღაც ქიმიოთერაპიიდან 2 თვის შემდეგ. ქიმიოთერაპიიდან 2. დისპეფსიის გარდა, დისპეფსიური მოვლენების მოხსნის გარდა ეს პრეპარატები ძალიან კარგად გამოირჩევა და ძალიან. მაგრამ გაქვთ თუ არა ისეთი საშუალება, ანტიონკოლოგიური პრეპარატი, ანტიონკოლოგიური, რომელიც ანტიონკოლოგიური თვისებებთან ერთად აი ამ დისპეფსიურ მოვლენებს ხსნის? გაქვთ ასეთი ანტიონკოლოგიური პრეპარატი, რომელიც სულ ახალია, უკვე ახლა ხანს შემოვიდა საქართველოში და ძალიან წარმატებით, თუმცა მანამდე იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა ეს უფრო განსხვავებული, უფრო სხვა შეხედულება, უფრო კომპლექსურია და უფრო მრავლის მომცველია და ძალიან კარგი შედეგებით წავიდა და მას დისპეფსიური მოვლენები საერთოდ არ ახლავს თავს, ის კი არა ალერგიული მოვლენები და ისეთი ხსნის, აბსოლუტურად ხსნის ამ ტოქსიურ დატვირთვასაც გაუმჯობესება წამოვიდა ძალიან კარგად. სისხლში ცვლილებებიც აღარ არის ისეთი სავალალო და რაღაცა დაუძლეველი და პაციენტიც და მისი ესე იგი ნაწლავებთან დაკავშირებით შესაძლებელია რომ ეს დაეხმაროს თავი უფრო დროზე აღდგეს ეს სიმბიოზი. ნაწლავებთან დაკავშირებით გააჩნია ნაწლავურ მდგომარეობას, თუ არის ქრონიკული დაუძლეველი პროცესები გახანგრძლივებული, ზოგი წლობით არის და იტანჯება მკურნალობის შემდეგ გაუარესდება. იმ შემთხვევაში გვერდითი მოვლენები ამას ფაქტიურად არ აღინიშნება და მოხმარებითაც ძალიან მარტივია, ინექციის სახითაც შეიძლება და ასევე პერორალურიც არსებობს, ხო? პერორალურიც არსებობს, კი. გასაგებია. ეხლა რა მინდა რომ ვთქვა ქალბატონო ეკა, თუ თქვენ გაქვთ თუ არა, აი ამ ბოლოხანებში ძალიან ბევრს ლაპარაკობენ იმაზე, რომ საჭირო არის თუ არა, რომ ჩვენ ვიხმაროთ მაგალითად
ვიტამინები იმ დოზებში და იმ დანიშნულებით, რომელიც ადრე იყო მიღებული. Ძალიან ბევრი მეცნიერი გამოდის და ამბობს, რომ მიკროელემენტების, ვიტამინების დოზირება შეიძლება იყოს აი ამ კოლიტების, დისბაქტერიოზების, დისბიოზების დროს. Ძალიან ხშირია ვიტამინების შეწოვის დეფიციტი და ზოგადი გარკვეული სისუსტე და ასე შემდეგ. დაუშვათ, თქვენ კურნალობას ატარებთ, მაგრამ არის აი ესეთი ზოგად გამამაგრებელი თუ აი ზოგადი სისუსტის საწინააღმდეგოდ გაქვთ თუ არა რაიმე ისეთი საშუალებები, რომლებიც მოხსნის ამ სისუსტეს, გაუმჯობესებს ვიტამინების, მიკროელემენტების სახით? კი, ასეთი პრეპარატებიც გვაქვს, მაგრამ თუ ლორწოვანი გარსი არ არის ბოლომდე აღდგენილი და მას არ შეუძლია თავისი ფუნქციების ბოლომდე შესრულება, აქ რამდენი ვიტამინი და მინერალიც არ უნდა მივიღოთ, მოგეხსენებათ, რომ მისი შეწოვა და ათვისება ისევ გაძნელებული იქნება, მიუხედავად იმისა, რომ ეს ვიტამინები ბიოლოგიური მედიცინის კუთხით არის დამზადებული. ამიტომ აუცილებლად პარალელურად, რა თქმა უნდა, ეს ძირითადი პრობლემა უნდა აღმოიფხვრას. ლორწოვანმა გარსმა თავისი ფუნქციები უნდა დაიბრუნოს ბოლომდე და რა თქმა უნდა ამის შემდეგ ხდება უკვე გამდიდრება მინერალებით და ვიტამინებით. და ბიოლოგიურ მედიცინას მინდა ვთქვა, აღვნიშნო, რომ აი ამ მიმართულებით მართლაც უნიკალური ფორმულები აქვს შექმნილი და აქაც რაღაც მცირე დოზების მედიცინა არც აქ არღვევს თავის პრინციპს და აქაც მინერალებით და ვიტამინების სრული შემადგენლობა არის ძალიან მიკრო დოზებით გამოყენებული და ამან არაჩვეულებრივი შედეგი მოხდა. როგორც ბავშვებში, ასევე მოხუცებში, სპორტსმენ ბავშვებში განსაკუთრებით წარმატებით დაინერგა და ძალიან კმაყოფილია როგორც მშობელი, ასევე მათი პედაგოგი, ძალიან კარგად გაზარდეს ბავშვებმა შრომის უნარიანობა და ასე შემდეგ. ესე იგი, ასაკი 12 წლიდან არის რეკომენდებული. საერთოდ ბიოლოგიური მედიცინა ცოტა სხვანაირად აფასებს ზოგადად, აი ხა უფრო პატარა ასაკში არ არის რეკომენდებული ვიტამინების მიღება, მინერალები. არა, მე დისბაქტერიოსთან დაკავშირებით ვიტყვი. დისბაქტერიოსთან დაკავშირებით, ეხლა სპორტსმენ ბავშვებს ნაკლებად აქვთ ხოლმე ესეთი პრობლემები, მაგრამ დისბაქტერიოსთან დაკავშირებით აუცილებელია ლორწოვანი გარსის აბსოლუტურად აღდგენა და შემდეგ მათი გამოყენება. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა. თქვენ უსმენთ ბიორეგულაციურ მედიცინას პირველი სამედიცინო რადიოს ეთერში ტალღაზე 103. დაგველოდეთ. Реклама Радио МедФМ-ის ეთერში. Радио МедФМ-ის სარეკლამო სამსახური 595-04-103. პირველი სამედიცინო რადიო МедФМ 103 წარმოგიდგენთ გიორგი გეგელიძის საავტორო გადაცემას ლიტერატურა და სხვა. ყველაფერი წიგნებსა და მათ ავტორებზე. ყოველ სამშაბათს 19 საათზე. ალღაზე 103. ცირი სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. თქვენ უსმენთ გადაცემას ბიორეგულაციური მედიცინა ნათალა ბასიშვილთან ერთად. სტუდიაში ჩვენთან ერთად იმყოფება ექიმი, გომეოპათი და ნატუროპათი ქალბატონი ეკა ზირეკიძე. ქალბატონი ეკა, კიდევ ერთხელ რო ხაზი გაუსვათ იმ გარემოებას, რომ რა არის ბიორეგულაციური მედიცინა, ეს არის მედიცინა, რომელიც იწვევს ორგანიზმის საკუთარი ბიოლოგიური ძალების აღდგენას, არა აღადგენს, იწვევს ამ დაცვითი მექანიზმების აღდგენას, აქტივაციას, რეგულაციას, რომ ადამიანის ნეიროენდოკრინული წონასწორობის დარღვევას ასწორებს და ასე შემდეგ. რასაკვირველია, მაგრამ ჩვენ, მე თქვენთან აი მინდა გითხრათ, რომ როდესაც ვეცნობოდი ამ თერაპიას და მე გამიტაცე და დავიწყე, ეგ თქვა, თინელი რიგი დაავადებები და თითქმის არ არსებობს დაავადება, რომელსაც არ
შეძლოს ამ მედიცინამ თავისი სიტყვა თქვა, სადაც არ არსებობს ესეთი ნაწილი. მაგრამ მე ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ ნაწლავების პათოლოგიებს, იმიტომ რომ ძალიან განსაკუთრებით სერიოზულია აი სუსტად ონკოლოგიურ ავადმყოფებში ამ მძიმე ანტიბიოტიკოთერაპიების შემდეგ, განსაკუთრებით მძიმე ინფექციების შემდეგ ნამკურნალ პაციენტებში, არც ისე იშვიათად ასაკობრივ პოპულაციაში შეიძლება გართულებებმა ნაწლავების მხრივ უფრო მძიმე შედეგი გამოიღოს, ვიდრე იმ დაავადებას შეეძლო გამოეტა, რომელიც მკურნალობაც ჩატარდა. Თქვენ ამბობთ, რომ ამ თერაპიას შეგიძლიათ და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს მე თქვენთან. Იმიტომ რომ ნაწლავებში ხდება შეწოვა ჩვენს მიერ მიღებული საკვებიდან, თუმცა ჰაერიდანაც, ფილტრებიდანაც, ჰაერში მაღალი შემცველობა მძიმე მეტალების, მაგრამ რკინის, ტყვიის მაპატიეთ საღებავები, კონსერვანტები, ვერცხლის წყალი შესაძლებელია იყოს ასევე ამალგამური ბჟენების ბრალი. Ну, ეს ბჟენები ითვლება მძიმე მომენტად, თუმცა მინდა გითხრათ, რომ არა მარტო ბჟენები, არამედ ადამიანის ორგანიზმში დღეს ხშირად ხდება უცხო მკურნალობის პროცესში, ხდება პროტეზების ჩადგმა, ხშირდება იმპლანტები, დგება კარდიოქირურგია, ხმარობს სისხლძარღვოვანი ქირურგია, ხმარობს აი ქსენობრიობები, რომლებიც ეს დამატებითი რაღაც უცხო სხეულები არიან ჩვენი ორგანიზმისათვის, მათ ფონზე ხშირად ხდება ორგანიზმის საპასუხო რეაქცია და ის არც თურმე იშვიათად ვლინდება ნაწლავების სახითაც. აი თქვენ არსებობენ ეს კომპლექსანტები, რომლის საშუალებითაც ძალიან რთულია ეს მკურნალობის ჩატარება, მაგრამ მე წავიკითხე ერთ-ერთ სტატიაში, რომ ბიორეგულაციურ მედიცინას გააჩნია პრეპარატები, რომლებსაც შეუძლია მათი ისეთივე დაბლოკვა. დიახ, მოგახსენებთ. მართალი ბზანდები თქვენ, ეს მძიმე მეტალები და მათ მიერ გამოწვეული ზიანი მართლაც სავალალოა. ეს თანდათან გროვდება ორგანიზმში და იკავებს ისეთ სივრცეებს, რომელიც აუცილებელია უჯრედის და ქსოვილის ნორმალური ფუნქციონირებისათვის, თუ იქ არ იქნა მისი საშუალება ძალიან რთულად და შეიძლება ქრონიკული ინტოქსიკაცია მივიღოთ და რომელიც შეიძლება მაშინვე ვერ გამოვლინდეს და მარა თანდათან წლების განმავლობაში სიმპტომთა კომპლექსი გამოიწვიოს და ძალიან დიდი დისკომფორტი შეუქმნას ადამიანს, რა თქმა უნდა. ეხლა თქვენ ახსენეთ სხვადასხვა იმპლანტები, ანუ სტომატოლოგთან ვიზიტის შემდეგ უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მსმენელისთვის ესე გამარტავ, რომ იქ კეთდება სხვადასხვა სახის მეტალის ბჟენები, რომელსაც ყველა ადამიანი რომელიცაც ყველა ადამიანი სხვადასხვანაირად. ხო, მაგრამ გონი ეხლა ეს ამალგამური ნაკლებად კეთდება, თუმცა მაინც არის და მაინც კეთდება. ესეც ინდივიდუალურად ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც კეთდება, ხდება ხოლმე ესეთი გამოვლინებები და ნუ უნივერსალდება პაციენტების პირველადი სიმპტომა კომპლექსები, რაც ამ მეტალებით ინტოქსიკაციას ახასიათებს ხოლმე. Ну, რა თქმა უნდა, შესაბამისი ზომებს ღებულობენ და ბევრი იწყებს მკურნალობას, მაგრამ წარმატებითაც. ეხლა ბიოლოგიურ მედიცინას რაც ხება, აქვს ძალიან უნიკალური თვისება, რომ ძალიან კარგად შებოჭოს ეს მავნე ტოქსინები ადამიანის ორგანიზმში, შებოჭოს და გააქტიურს უკვე გამომყოფი ორგანოების ფუნქციონირება, ასევე ღვიძლის, თირკმელის, საუფლე ჯირკვლების და შებოჭილია ეს ტოქსინები უკვე მცირე რაოდენობით გამოდის ორგანიზმიდან ძალიან უმტკივნოდ. ცოტა ხანგრძლივი პროცესი შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან წარმატებით წავიდა ყოველ შემთხვევაში. ვერ ტყვით მოწამის დროს წარმატებით გამოგამოყოფა ეს ყველაფერი. ეხლა ამ ინტეგრირებულ მკურნალობასთან დაკავშირებით თქვენ ლაპარაკობთ, რომ გაქვთ საშუალება, რომ ეს ანტიკომპლექსანტები, ესე იგი შებოჭოთ ეს ტოქსინები და ამბობთ გამომყოფი ორგანიზმი. ითვალისწინებს თუ არა თქვენი მედიცინა იმ პროცესს, რომ შესაძლებელია ღვიძლი იყოს დაზიანებული, ან თირკმელი, ან და არ შეიძლებოდეს ამ ორგანოების გააქტიურება. მაშინ თქვენ რას აკეთებთ? აქტიურებთ? ძალიან კარგი შეკითხვაა, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. როდესაც არის ახლა ინტოქსიკაციას მიმოვიხილავ ახლა ამ მაგალითისთვის, როდესაც არის მძიმე მეტალებით ინტოქსიკაცია, რა თქმა უნდა, იქ დაზიანებული იქნება, ხომ? რადგან ორგანიზმი ძალიან არის მოწამლული, დაზიანებული იქნება რაღაც ეტაპზე ღვიძლიც, თირკმელიც,
ხვიზლიც და ასე შემდეგ. ახლა ეს დაზიანებული ხვიზლი ჩვენ რომ კიდე დავტვირთოთ და გამო ზედმეტად ვამუშაოთ, რა თქმა უნდა, ეს არ მოგვცემს იმ ეფექტს. ძალიან მძიმე იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პაციენტს ძალიან, ნუ არ შეიძლება ასეთ გამოდის. ეს ნებისმიერი დეტოქსიკაციის დროს რომ მხოლოდ აი ამ დრენაჟის დროს, ნებისმიერი დრენაჟის დროს აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული. ამიტომ იცით რა არის, აი ბიოლოგიური მედიცინის უნიკალურობა კიდევ იმაშია, რომ იქ გარდა იმისა, რომ ღვიძლის თუ გამომყოფი ორგანოების ფუნქციონირების გაძლიერებასთან ერთად იქ ხდება ორგანოს გაძლიერებაც. ანუ ხდება ჯერ ამ ორგანოს გაძლიერება, რომ მან თავისი ფუნქციები სრულყოფილად შეასრულოს ყოველგვარი დატვირთვის გარეშე და შემდეგ ხდება აი ამ თანდათან აი ამ მისი ფუნქციის აღდგენა და გაძლიერება და ხდება აი ამ გამომყოფი ორგანოების და აი ნაწლავების დისბაქტერიოზს რო შევეხეთ ქალბატონო ეკა, თუ ეს არის თუ არა თქვენთან ინტეგრირებული მკურნალობა, მაგალითად რომ აი ფერმენტების აქტივაცია მოახდინოთ ან მოახდინოთ ბაქტერიული ფლორის ნორმალური ფლორის ჩანაცვლება ან საშუალება მისცეთ ამ ნორმალურ ფლორას აღდგენის, აი ასეთი, ესე იგი პრობიოტიკების და პრებიოტიკების თვალსაზრისით პრებიოტიკები გაქვთ თუ არა თქვენ და შეგიძლიათ თუ არა აკადემიური მედიცინის მსგავსად ჩაატაროთ ეს? Ეცეთ პრობიოტიკებისა და პრებიოტიკების გამოყენება აკადემიური მედიცინასთან ერთად ამ პრეპარატების გამოყენება ბიოლოგიური მედიცინის პრეპარატების გულისხმობ ძალიან საუკეთესო შედეგს გვაძლევს, უფრო სწრაფათაც საუკეთესო შედეგს. შემდეგ ხდება უკვე აი ამ პრებიოტიკების მოხსნა და ვაგრძელებთ ხოლმე უკვე ამ ფორმულებით, არაჩვეულებრივი ფორმულებია რამდენიმე მათგანი ერთი მეორეს, ნუ სქემა ამ ყველაფრისთვის მოცემული ამ ჩვენი უცხოელი კოლეგების მიერ და ძალიან რაციონალურად მიდის აქ გამოჯამრთელება, თვითონ აღდგენა და აი ამ ბაქტერიული სასარგებლო ფლორის ჩანერგვა და გაჩერება ორგანიზმში. გასაგებია. ქალბატონკა, აი ერთ-ერთი კიდევ სერიოზული ვარიანტი, ესე იგი თქვენ შეგიძლიათ მოარჩინოთ ილეიტი, კოლიტი, არა? მსხვილი ნაწლავის ესე ძალიან გაღზიანებული ნაწლავის სინდრომი ძალიან ხშირია, იცით რომ აი ქართველი პაციენტი მოდის და ეუბნება ექიმს, რომ ნუ რატომ ქართველი ალბათ ყველგასადაც არასად, მაგრამ ალბათ ნაკლებად იქ სადაც სწორად იკვებებიან, რომ აი მტკივამუცლის არეში საშინელი ტკივილი გასინჯვის დროს იცინჯება შემსხვილებული მტკივნეული ეს ნაწლავი და ჩვენ ასაკურველია ვცდილობთ იმ საშუალებებით, რომელიც არის ოფიციალურ კლასიკურ მედიცინაში, ასაკურველია ძალიან მაღალია გასტრონეტროლოგიაში გამოყენებული წამლების რაოდენობა და ამავე დროს საკმაოდ მაღალი კლასის პრეპარატებია და დღეისათვის გეჩვენება, რომ ეს პრობლემა კიდევაც ნახევრად გადაჭრილია და გასტრონეტროლოგებს შესანიშნავი ეფექტი აქვთ. თუმცა აი ამ ეფექტის მიუხედავად მე თქვენთან ერთი შეკითხვა მაქვს. აი თქვენი ეფექტი, რომელსაც თქვენ მეუბნებით, რომ შეიძლება კომბინაციაში წამკურნალოთ და შეიძლება დამოუკიდებლობათაც ჩატარდეს, აი თქვენ მიმნაპარაკეთ ლიზატებზე, ხდება თუ არა მისი გამოყენება მეტეორიზმების დროს, ანუ გაზების დაგროვების დროს, მსხვილი ნაწლავის ტკივილის დროს, გარკვეულ საკვებთან შეჭიდებული ტკივილების დროს, აი ეს და გაქვთ თუ არა საკმაოდ გავრცელებული ისეთი პათოლოგიებისათვის, მაგალითად ხელის შემწყობ ვითორე რასაკვირველია მას სპეციალური ექიმები მკურნალობენ, მაგალითად ბუასილის დროს, სამაროის დროს შესაძლებელია თუ არა აი წყლულოვანი კოლიტების ან კრონის დაავადების იმის დროს. მე წავიკითხე, თქვენ გაქვთ თუ არა ეს პრეპარატები თქვენ არსენალში აქ თბილისში? იმიტომ რომ მე წაკითხული მაქვს, რომ აი ძალიან მაღალი კლასით გამოიყენება აცილების თვალსაზრისით გამწვავებების. ანუ გამოიყენება ეს ჩვენი ბიოლოგიური პრეპარატები როგორც პროფილაქტიკის მიზნით, ასევე მკურნალობის მიზნითაც. აი ეს ნახე. ხა რა თქვენ მეტეორიზმი ახსენეთ, ასევე ეს ხანგრძლივი ქრონიკული პროცესები, წყლოვანი კოლიტი, ასევე მკურნალობა ძალიან რთულია და ხანგრძლივია და ძალიან დიდ
ეპისკოპას მოითხოვს პაციენტისას. Მე რა თქმა უნდა ეს პრეპარატები ჩვენ მოწოდებული გვაქვს და თბილისშიც იმყოფება, არის ხოლმე გამონაკლისები, რომ ინდივიდუალურად გვჭირდება და ის იმისი მოწოდებაც უზრუნველყოფილია, თუ მოთხოვნა იქნება რა თქმა უნდა აუცილებლად გარკვეულ პრეპარატზე. მეტეორიზმის მიზეზები უნდა გავარკვიოთ აუცილებლად, მაგრამ ნუ გასტრიტ და ესეთი საჭვრის მომნელებელი სისტემის ამ ნაწილისთვის დამახასიათებელია ხშირი მეტეორიზმის საკვების მიღებასთან დაკავშირა ფერმენტოპათიები. აი ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ ანამნეზის მიხედვით რის გამო აქ ეს, რომელი საკვების მოხდება კომპლექსური სქემა, კომპლექსური სქემა მკურნალობისა, გათვალისწინებით ინდივიდისა და მისი ცხოვრების წესისა და დიაგნოზის მიხედვით, რა თქმა უნდა. აი რაც შეეხება ახლა ბუასილი ბძანეთ, ახლა თქვენ გარდა იმისა, რომ აქ არის თვითონ საჭვრის მომნელებელი ტრაქტის დაავადება, ეხა ანალური ნაწილის შეკრულობის ფონია ხოლმე, მაგრამ აქ უფრო სისხლძარღვოვანი პრობლემაც არის, ეხა ბევრი ექიმი დამეთანხმება და ყველა დამეთანხმება და აქ არის უფრო უბრალოდ აი ამ სწორი ნაწლავის ვენების ვენური ქსოვილი. მე არ ვამბობ ამას, აი ამდე რო არ მივიდეს. კი, არ მივიდეს. რა თქმა უნდა, შეკრულობები, რომლებიც ესეთი ჩვეული შეკრულობების დროს, როცა გაუთავებელი შეკრულობებია, ებრძვიან ქატოთი, ებრძვიან ყვეებით, ებრძვიან პრეპარატებით, აი გაქვთ ნაწლავია. კი, რა თქმა უნდა, ნაწლავია, ანუ როგორც მექანიკურად, ასევე ფუნქციურადაც ძალიან დატვირთულია და ვეღარ უძლებს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა, კოლიტების მკურნალობის დროს ეს პრობლემაც დაიძლევა ხოლმე, უკვე შეკრულობები ცოტა. რამდენად ხანგრძლივია მკურნალობის პროცესი ამ დროს? ძალიან ესეც გააჩნია, ესე იგი, დაავადების სიმძიმეს, მის ხანგრძლივობას, ანუ რამდენი ხნის წინ დაიწყო ადამიანის ასაკს და ზოგადად მისი ინდივიდუალური დამოკიდებულება ბიოლოგიური მედიცინის პრეპარატების, ანუ შედეგის მიღების შემდეგ, ქალბატონიკა, კიდევ რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს? ორი კვირა, ერთი კვირა? იცით რა არის, შედეგის მიღების შემდეგ აუცილებლად ვაგრძელებთ ხოლმე დაახლოებით ერთი თვე მედიკამენტის მიღებას, ოღონდ ესეთი რეჟიმით უფრო ანუ ვაიშვიათებთ წამლის მიღების სქემას და სიხშირეს და შემდეგ უკვე შევწყვიტავთ. რა თქმა უნდა, ხა ამ შემთხვევაში დიეტას ვუტოვებთ და რაღაცა პატარ-პატარა შეზღუდვებს ვუტოვებთ. თუ კარგად გრძნობს უკვე პაციენტი თავს, რა თქმა უნდა, ვანებებთ თავს. თუ არა და მაინც ხა თუ ხანგრძლივი პროცესია, თუ ძალიან დაუძლეველი მდგომარეობები იყო, მაინც 6 თვის განმავლობაში პერიოდულად მიზანშეწონილია, რომ გამოიყენოს ეს პრეპარატი. ახლა რაც შეეხება დაუშვათ თქვათ გასტრიტებს და წყლოვან დაავადებებს, მას სეზონურობა ახასიათებს და აუცილებლად გაზაფხულზე და შემოდგომაზე პრევენციული ზომები ასეთმა პაციენტებმა ჩვენი პრეპარატებით და ბიოლოგიური ტრანსფორმაციით და აბსოლუტურად პრევენცია ყველაზე სასურველ შედეგს იძლევა. ქალბატონიკა, ერთ-ერთი დაავადება, რომელიც საკმაოდ ვერაგია და ცუდად მიმდინარეობს ხშირად და ქალებში სიმსუქნე მიმატა და ამ სიმსუქნესთან ერთად იმატა ნაღვლის ბუშტის პრობლემებმა, მოსახლეობაში და ამ ნაღვლის ბუშტის პრობლემებთან დაკავშირებით იმატა პანკრეატიტის პრობლემებმაც. აი მე რატომ გეკითხებით ამას? მე რამოდენიმე, მე არა ვარ ამის პროფესიონალი, მაგრამ მე ვარ მომსწრე რამოდენიმე შემთხვევაში, რო არ მოვიტყვეთ 5-6 შემთხვევა, როდესაც პანკრეატიტის მკურნალობა ქრონიკული პროცესის დროს და ქრონიკულის გამწვავების დროს მოხდა ბიორეგულაციური მედიცინითაც, ერთ რამოდენიმე შემთხვევა ვიცი, ჰომეოპათიური საშუალებებით, მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა ეს მკურნალობა და სხვათაშორის აი პროფილაქტიკაზე გამახსენდა, რომ განსაკუთრებით მე შევამჩნიე, რომ მე ვიცი პაციენტები, რომლებიც პროფილაქტიკურად იღებენ თქვენ თერაპიას პანკრეატიტთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ახალი წლის წინ მოგახსენებათ. პანკრეატოპათიები, კი ბატონო, მოგახსენებ პანკრეატოპათიები სხვადასხვა ფორმისაა და ყველა ადამიანში ინდივიდუალურად და სხვადასხვანაირად მიდის, მაგრამ ძირითადად ახლა ხშირად არის ხოლმე ეს პანკრეატიტები ჩვენთან განსაკუთრებით ნაღვლის ბუშტის კოლიცისტიტებთან. ჩვენთან როგორც წესი აი ეს კომპლექსია ხოლმე ძალიან ხშირად და თან ახლა თან თუ სიმსუქნეც ახლავს ამასთან და მეტაბოლური ცვლის დარღვევებია ხოლმე ძალიან ხშირად. მეორადი პანკრეატიტები გასა. მეორადად ვითარდება ხოლმე პანკრეატიტები და მოგეხსენებათ ახლა
პრევენციული ზომები ყველაზე კარგი მკურნალობა და ძალიან წარმატებით გამოიყენება. ხომ უკვე ძალიან ბევრი ქალბატონი, ქალბატონებში ხშირად არის ხომ ეს დაავადება, უკვე რომელსაც იმკურნალეს ჩვენთან და ძალიან კარგი შედეგებით დასრულდა ეს ყველაფერი, უკვე იციან და უკვე შეიძლება ჩვენგან დამოუკიდებლობათ დამოუკიდებლათაც, ანუ ექიმებს უკვე აღარც ეკითხებიან, ისე შეიძენენ ხოლმე და აი წინასა ახალწლოდ იქნება ეს თუ რაღაცა სულაც, აი გაზაფხულზე თვითონაც შეატყობენ თავის თავს მაშინვე. განსაკუთრებით აი აუტოიმუნურის დროს თქვენ ხმარობთ აი ანთების საწინააღმდეგო, აი მე ნახე თქვენ პრეპარატებში იყო ციტოკინი ანთების საწინააღმდეგო, მედიატორების საწინააღმდეგო კურნალობა. Tu davuşa tkuen arçert tutar ayna pankreatitebshi ku sheileba iqves autoimmunuri variantits da am shemtkhoshi tkuen diagnozit moktsit patsienti da ratkmaunda ekha diagnostireba chven tanats khdeba magram diagnozit una movides tvo da shesabamisat vakzamit nu stori diagnozi absolutat gamokleuli qvelanairi analizi da amis saputsvalze uko zemotats mogakhsenit ro autoimmunuri პროცესები კარგად იმართება ბიოლოგიური მედიცინით, ესე თქვენ ახსენეთ ესე იგი ანთებითი ციტოკინები, ანუ ამ პრეპარატებში დამატებული არის ესე იგი ციტოკინები და ბიოლოგიურად საწინააღმდეგო მედიატორები და ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებები, რომელიც ბუნებრივადაც გამოიყოფა ადამიანის ორგანიზმში, უბრალოდ აქ კიდევ დამატებულია, რომ გაუადვილოს ორგანიზმის მიწოდება და მოხმარება. Ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ეკა. Მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ძალიან საინტერესო იყო გასტროენტეროლოგიურ პაციენტებში, ანუ კუჭნასავის ტრაქტის პათოლოგიების დროს ბიორეგულაციური მედიცინის გამოყენების ზღვარი და შესაძლებლობების ჩვენი მსმენელებისათვის გაცნობა. მე კი მოგახსენებთ, რომ პირველი სამედიცინო რადიო FM-ის ეთერში თქვენთვის მუშაობდა ნათალია ბასიშვილი. მომავალი გადაცემის თემა იქნება ისევ ბიორეგულაციური მედიცინა და სახსროვანი პათოლოგია. ჩვენთან ერთად სტუდიაში ალბათ მოგიწევთ ისევ თქვენ ქალბატონო ეკა, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ალბათ ნატუროპათი და გომეოპათის ერთად შერწყმა, ვინც მუშაობს ბიორეგულაციურ მედიცინაში, მე თქვენ გიცნობთ. საუკეთესო შედეგებს იცით. ძალიან დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. ახლა ამდენ